Республикури партиის ლიდერები ამომრჩევლებს ხვდებიან. Მაჟორიტარობის კანდიდატებმა მოსახლეობასთან შეხვედრისას ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე ისაუბრეს. ხათუნა სამნიძემ და დავით ბერძენიშვილმა ამომრჩევლებთან პარტიის ხედვებსა და სამომავლო გეგმებზეც გაამახვილეს ყურადღება. Შეხვედრა 6 მაისის პარკში გაიმართა, სადაც რესპუბლიკელებმა მოქალაქეების შეკითხვებსაც უპასუხეს. Დარწმუნებული ვარ, რომ ბათუმელები მხარს დაგვიჭერენ, დამიჭერენ მე როგორც მაჟორიტარობის კანდიდატს, დაუჭერენ მხარს დავით ბერძენიშვილს, როგორც მაჟორიტარობის კანდიდატს უმაღლეს საბჭოში, გიორგი მასალკინს ასევე და ყველა ჩვენს კანდიდატს, რომელიც კენჭი ხრის ამ არჩევნებზე, როგორც უმაღლეს საბჭოში, ასევე საპარლამენტო არჩევნებზე. Დღეს ეს არის ჩვენ შეხვედრა ამ მომრჩევლთან, მე გავიზარდე აქ, ეს არიან ადამიანები, უმეტესობა მიცნობს, უმეტესობასთან გაცნობის საშუალება მაქვს დღეს. ვისაუბრებთ როგორც პარტიაზე, ასევე ჩემს გეგმებზე. იმისთვის რომ გავთავისუფლდეთ რესპუბლიკელების ყოფნა სოლიდურად, როგორც საქართველოს პარლამენტში, ისე აჭარის უმაღლეს საბჭოში, არის ძალიან სასურველი რამ ჩვენი ამომრჩევლისთვის, ყველა თაობის წარმომადგენლებისთვის, ვისაც შეუძლია იცხოვროს თავისუფლად, ვისაც უნდა, რომ ოკუპანტისგან გავთავისუფლდეთ, ვისაც უნდა, რომ გავთავისუფლდეთ ძალიან აგრესიული დამოკიდებულებებისგან.